ნეტა ერთი ვიცოდი რა ჩემ ფეხება თუნდათ. ვამპირები ხო არ არიან? დედა რაღა გადაღა? დაურეკოთ უთხრათ რა, ვქრეთ ქალბატონო ვინია ვერ შემიძლია ეს ამბავი და დავიშალ. ის ქალი ყოველთვის ითხოვს თავის მოსათხოვს. რა დღეში ვართ ა? პაატა გულიაშვილის იუმორისტული გუნდი წარმოგიდგენთ. ჩემი სიძე და ჩემი პატარა სიძე არიან გარეული ამ საქმეში. მაგათ თავს არ დაგაჩაგვრინებ. ელექსირი დადე აქ და ყველაფერს დავიმუშავე. ყოველ შაბათ-კვირას. გადაობ შენ თუ მართლა იძახი ბიჭო? რა გადაო ბიჭო, ფული დაიჭოს მე კი გეუბნები. თარ მივიფარე და ეგრევე სამინა გააკეთე, ესე შობენძაღლო შენ. დედა რა გაქვს? დავაბი თვინც ხამარ და ბიჭოს რას ვეცის? მიხო და მარო. თავზეც ხო არა გაქვს ჭრილობები? რატო? რა ვიცი, ეგ ბატონი სამოცლა უნდოდა და ადგილზე რო არ დახვდათ, ისევ დაგაფარეს. ჩემ ხელშია შენი ბედი. აი მე თუ დამიჯერებთ, ის ვენერა ვერაფერსაც ვერ გიზამთ. თუ არ დამიჯერებთ, არა, უნდა დაემშვიდობოთ ოჯახსა. ყოველ შაბათ-კვირას 22 საათზე მიხო და მარო რუსთავი 2-ზე.